გამარჯობა. Შაბათია ტრადიციულად ლიტერატურული სამკუთხედი ეთერში, რომელსაც წარმოგიდგენ ცულაკაურის გამომცემლობა, ხოლო ჩვენი სპონსორია გამომცემლობა პალიტრაელი. Და რა თქმა უნდა, გადაცემის პარტნიორია Coca-Cola ახალი წლის ჯადოსნური გემო და არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ მსოფლიოს მეტი Santa, ჭირდება და ესეთი სახალწლო ბოთლებითაც ვართ წარმოდგენილი. Სტუდიასაც ასე მოუხდა. Კი ბატონო, ტრადიციულად გვექნება წიგნების წარდგენა. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მეორე ნაწილიც. Და მანამდე სანამ ვაშა მარშის დეტალებს ტყვის, თან ერთად მივულოცავ წინანდლის პრემიის გამარჯვებულებს, ამ მნიშვნელოვან ჯილდოებს და ყველას წარმატებებს ვუსურვებთ, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრემია და პრემიები დღეს ძალიან საჭიროა ბევრი მიზეზის გამო, ასე რომ ყველას ვულოცავ, იცით რომ სხვადასხვა დარგისთვის, დარგში მოღვაწე ადამიანებისთვის გაიცემა და მოკლედ უერთდები ამ სიხარულს. Ახალგაზრდა ხელოვანი 30 წლამდე ხელოვანებისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. Მივულოცოთ მათ. Ასევე ვისაც დრო გექნებათ და სურვილი შეუერთით მარს გააგონე შენი ხმა ევროკავშირს, რომელიც დაიწყება რესპუბლიკის მოედანზე 2 საათზე და ეს მარში გაგრძელდება რიყეზე დასრულდება, ასე ვთქვათ, კულმინაცია და იქნება ძალიან დიდი დროშა ევროკავშირის, როგორც გამცნეს ორგანიზატორებმა და ეს ასე ვთქვათ ვიზუალური ფორმით იქნება ეს სიმბოლო იდეის და სურვილის გამომხატველი, თუ როგორი მნიშვნელოვანია საქართველოსათვის ევროკავშირის პერსპექტივა. Რო აი ამ დღეებში უნდა გადაწყდეს უკვე აი რეკომენდაციის შედეგად საქართველო მიიღებს თუ არა კანდიდატის სტატუსს ოფიციალურად. Მიუხედავად პრობლემებისა და ბევრი პრობლემებისა, რომელიც ეხლაც მიმდინარეობს, არის ესე ვთქვათ ეს პრობლემები უშუალოდ შიგნით ევროკავშირშიც ობსტრუქციის მომწყობთა მხრიდან და აქაც და ჩვენ მეგობარი ვიქტორ ორბანის მხრიდან და ასე. ხო და წვიმან უშეგვაშინებს, იმიტომ რომ ჟინჟლავს ფაქტობრივად. როდის იყო ახლა ჩვენ წვიმან გვაშინებდა, კაცო, როცა საქმე საკეთებს ეხება. კი, და მნიშვნელოვანი ამბავია, შეგვიძლია დავიწყოთ წვიმებზე საუბარი. Არა, მოდი ცოტა ხანი კიდე ვიჭურაოთ. კი ბატონო, თან. Არა, ვიხუმრე კაცო. დროგა. ვიხუმრე, ვიხუმრე. აა, კარგი წიგნები გვაქვს დღეს წარსადგენად, ასე რომ მოდი წიგნებს მეტი დრო მივიღოთ. ხო, კარგი და მნიშვნელოვანი, აი მე დავიწყებ არტანიჯის გამოცემული ძალიან საინტერესო კრებულით, შეგვიძლია ასე ვთქვათ, წერილებით, რომელიც სხვადასხვა ავტორს ეკუთვნის და საუბარია ბერტა ფონ ზუტნერზე. ჩვენი მეგობარი და მოკავშირე ასე დაერქვა ამ კონკრეტულ გამოცემას. ბერტა ფონ ზუტნერზე ჩვენ გვისაუბრია, მისი კონკრეტული წიგნი წარმოდგენია პირადად მე. ამ შემთხვევაში კი ასე ვთქვათ, უკეთ გასაცნობად ამ ძალიან მნიშვნელოვანი და გავლენიანი ქალის უკეთ გასაცნობად ლევან ბრეგაძე მეც დავწერე ეს წერილი. როსტომ ხეიძე, მედეა იმერლიშვილი, ლევან ბერძენიშვილი, ნინო სადღობელაშვილი, სოლომონ ცაიშვილი, მაია ჭოლაძე წერენ და საუბარი არის აი როგორც ბატონი ლევან ბრეგაძე ასე ვთქვათ იწყებს თავის ტექსტს, განგებამ ინებაო, რომ მე-19 საუკუნის მიჯნაზე მსოფლიოში ყველაზე პოპულარული ქალბატონი, მშვიდობისთვის დაუცხრომელი მებრძოლი, მშვიდობის დარგში ნობელის პრემიის ლაურეატი, პირველი ლაურეატი ქალი, ავსტრიელი მწერალი და საზოგადო მოღვაწე, ყოფილიყო ასე ვთქვათ ჭიდროდ დაკავშირებული საქართველოსთან. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის ამბავი, რომ რეალურად ეს ქალი, რომელსაც ასე ვთქვათ ასეთი გავლენა ჰქონდა, ასეთი საინტერესო ბიოგრაფია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მის ჩანაწერებში პირდაპირ აცხადებს, რომ ის და მისი მეუღლე, ასე ვთქვათ, საქართველოში იქცნენ წერლებად, ხო? იმიტომ რომ ეს არის საუბარი არის იმ 7 წელზე, რომელიც მათ გაატარეს ასე ვთქვათ საქართველოში და ზუგდიდში, თბილისში და ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ რეალურად ესე ფორმირებისთვის და წერლად ქცევისთვის თავად მისი სიტყვებია, რომ ეს იყო ვთქვათ საქართველო. გარდა იმისა, რომ აქ ამ საერთოდ ამ წიგნში რეალურად საუბარი არის ამ მნიშვნელოვანი ქალის მიმზიდველ, საინტერესო, ძალიან ესეთ ექსპრესიულ ბიოგრაფიაზე, აქ ამბავი არის ის, რომ და მეც ასე რეალურად ასე დავარქვი ჩემს
Ets erels rom, tame raga ets sinkronizatsia mechure, mitro sauketes, ertet sauketeso, sashualeba imis rom, khai khazgas maro tsa kuchirdeba chveni da evropuli urtiertobebis da kavshirebis, es berda da Ekaterine, aktivisti da dedupali shegvizlia ase smovixseniot, da megobroba rogorc martla evropuli, evropis da sakartvelos ambavi. Ai am contextul chiar zâmul șelvanii da cartul eptanda să cartoloșe asetit igniacus berdas rads romet sau coni să cartoloșe istoriașii și bai tu castrom răgază accent iraze sarcet de bachol mă xam tu și bai tu chiar totul este saris răgaz detalii bida detalii bunul zâne să interesa xam mai chiar și seti detalii rom e Ekaterine sau tachir om să tise axters da mici trom calic ideu procurat rău bine axters să se tot ax xam ro portoxli sunet cajere bolia este tachir da tavadat de do pasom portoxli sunelia astis da se şemdeg da se şemdeg da nu vinaris tu tânes zâlian gauleni ani cali Romelit როგორც აღნიშნეთ ავსტრიელი საზოგადო მოღვაწეა, პუბლიცისტია, ჟურნალისტია და როგორც ვახსენეთ, მას აქვს მიღებული უმნიშვნელოვანესი ჯილდო. Ასევე ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი არის ის, რომ იმ დროს პაციფიზმს და ასე ვთქვათ, ქალთა უფლებებს არ ჰქონდა ისეთი მხარდაჭერა და არ იყო ეს თემა ასეთი აქტუალური, როდესაც მაგალითად ეს არსებობს ბერტას პასუხი გამოცემა ილუსტრიტედ საიტუნგის 1891 წლის 7 მარტს შევსებული ანკეტა არის და ესეთი შეკითხვა არის რა არის შენთვის უბედურება და ბერტა პასუხობს ტლანკ მამაკაცთან გაყრა რომ არ შეგეძლოს პირდაპირ რა დრო არის დავაფიქრე ქსირე უკვე მართლაც ღაპარს გავს ამ ქალის ბიოგრაფია და ამ ღაპარში პირდაპირ ესე ვიტყოდი რომ ძალიან მიმზიდველია საქართველო. Ძალიან მიმზიდველია და მე ვფიქრობ სხვადასხვა წყაროებში გაფანტული ინფორმაციის მიღმა კითხვას შეუძლია აღმოაჩინოს ის რასაც ვთქვათ ჩვენ ზუსტად ამ სინქრონიზაციაზე საუბრის დროს ვუსმებთ ხოლმე ხას რომ აი პარიზის და ზუგდიდის, ვენის და ქუთაისის აი პირდაპირ ხო და am საზოგადოებების უფრო ზუსტად, ხო? Და ურთიერთობის paralelot. Ha, mă credeți răgazat? Ur xazat ișleba e sambavi. Cine tisă un proces interesant iros. Nicișel variari si isrom este birtas ambavi de dastanirtat. Asta tot ca azartuli tamashebi romelit rom de dai cum o cuaruli. Da, săci roi bat scondat răgaz azartuli tamashebi. Tot mi-e vreodată sabalu jamși. Cine tisă răgaz sabedist eroi si cahmoi ce debai. Mi-e rom bici trom. Tu te neicat erine romelit. Xirat stugrob da. Asta samorine. Magam haz gas mi tapixirebs berta rom ogon tavad arasodes tamashobdao kho ik moxteba ragatsnerat albati asti gadakoeta da am khalis shemtkhovashi mishelovani aris is rom მას ჰქონდა კავშირი რუზველტთანაც თეთრ სახლში. მის დამსახურებად მიიჩნევენ რეალურად იმას, რომ ალფრედ ნობელს რეალურად ასე ვთქვათ მან შთააგონა სწორედ ეს მშვიდობის დარგზე აქცენტი და ვთქვათ რაღაცა მისი ინსპირაცია იყო და შთაგონება, ხო? ბერტას რაღაცა თავისი განსაკუთრებული ჰქონდა იბსენისა და დონტეს სიყვარული, ეძღვნება მას არაერთი წიგნი, მათ შორის შტეფან ცვაიგის ესე. Masi arsebobs gadaghebuli kinosuratebi da es gavlenianoba misi zan khels uts'obda ra tkomda chven kontekstsats kho imito rom ert istoriulot mishovani albat erti konkretuli dghe rodesats metsadino musikis metsadinoobis dros misma ase vtkat operis kapelmeisterma utkhrob samegrelos dedopals unda tkveni gatsnobao da ase damegobrdebian isini da faktivrat qovoldghiuri urtiertoba akt da teatrshi khvdebian ერთმანეთზე გაცნობის დღიდან იწყება მოკლედ ეს ურთიერთობა, ხო? Ну, ეს უკვე ცნობილი ამბავია, როგორ აღწერს ბერტა თავად ეკატერინეს. ეკატერინე დადიანი დაახლოებით 56-57 წლის ტანად ელეგანტური ქალი იყო, შვილების აღზრდით. Ახდის მისით ევროპაში რამდენიმე წელი ცხოვრობდა, მონაცვლეობით პეტერბურგსა და პარიზში, ზაფხულობით რეგულარულად ჩამოდიოდა ჰომბურგში სამკურნალო წყლებზე და სწორედ აი ამ სამორინოზე იყო რომ შეისეირნებდნენ, მაგრამ არ თამაშობდაო. მერე აღწერილი არის რომ ნაშუატყვის კონცერტზე ჩევათ ჰქონდა კურჰაუზის ტერასაზე ერთსა და იმავე ადგილას ჩვიჩდა არ იყო და ეს ძალიან შეგვიძლია წარმოვიდგინოთ კაფიოთ, მუდამ ცირე ამალით გარშემორტყმული.
Cum se ia malaiți, ca bauri, vași de articale și ulierti, divane, guvernanti calicale și ulierti, hopmeister, bici s-a tus ertic, amerdineri, da, ori moahle, da, ca ca seli cale bici, unen mi s-a zogat doi bași, erumul it ansat smelie, mi s-a zanil la masi, da, acue, sobilia bavisrom, prangula, tavi suplat sau brobda, de dopali. Nu, am zis nebaria, e haperta istorie, tuta biografia, tau istas e corlo istorie, bit, arahata se hodre, bit, ta șorebe, bit, așa, de cucoța, am snobili ambau, recet smas se uardeba, ojah, și sad sa sutka tam mucav se mușaoba, masa uleblat, uardeba, masa șuidice, li tunc rosi, bici, da, nu, este di ambavia, ojah, și sad, da, di, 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 reacții, scamam, a tunc rosi, tot ca ikcele, ho, da, amit omacit, treba, e să. Nișovani gza sa cartoloși sa da. Ho, Berta Zan, Tamamida, este Zalenci cu Iali, Kali, da, Ola Perzeri sa sa huli, este inovațiul, Ola Perzeri sa sa huli, este inovațiul, Ola Perzeri sa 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 Artur Zutneri sa ambebi cicheba, da. Es nișol variare, ci sunt misti gnepsi, țarnian zusta, dar este sahcerele, ola ambavida, este megubrova, romelic vahsenet, tuton zugdici, da pat, i-a bada ikt, opna, da tshovoreba, sa țarnian sa interesat, ahcer, tuton darunzi, avegit, da trebuli, tuton sahri tam taurebuli, ola pers, da, nișol variare, a sebe, isrom, a ca, steloba, scoce, și mi-a prestat, este argmazet, mușau, dne, tu ce este argamo, cu echnebula, sabolod. Magram Tsolkmari, romelic, șuidicelic, camelobași, martla, zarian, did rols, itamașeps, როგორც ვთქვათ, ისინი აქაურ საზოგადოებაზე, ასევე მათზე ეს საქართველო და ამ ხრევარი ძალიან საინტერესო ეს ამბები. Ხო, აღწერილია დედოფლის ავადმყოფობაც, შემდეგ მისი გარდაცვალების ამბებიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მისი ცნობილი ტექსტი არის ასევე ძირსი არაღი. Să ძალიან დიდი გამოხმაურება მოხდა და აი ომის ასე ვთქვათ საშინელებას ძალიან საინტერესო პერსპექტივიდან აღწერს და ამ მხრივ იყო ეს ტექსტი ძალიან მნიშვნელოვანი. Ხო, ამ პაციფისტურ ასე ვთქვათ პროცესებში მას ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი და რაღაცნაირად ძალიან მომწონს, რასაც ამბობს, აი აქაც არის ფრაზად გამოტანილი, რაც თავი მახსოვს ყველა ვითარებასა მდგომარეობაში ორი სიცოცხლით ვცხოვრობ, პირადითა და წიგნისეულით. Და მინდა ვთქვა, რომ განცდილ გადატანილ და აღწერილ ასახული ამბები ერთდროულად ამდიდრებენ ჩემს მოგონებათა საგანძურს, რეალური ნაცნობი პიროვნებები გამრავლდნენ ჩემი ავტორების გმირებით. ხო, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინც წერს, იცის, რასაც შეიძლება გულისხმობდეს ამ შემთხვევაში კონკრეტული ავტორი. Და მოკლედ, სამეგრელოს დედოფალს ჰყავდა ნობელიანტი მეგობარი, ასეთი ახლო, ასეთი მჭიდრო, რომელზეც ფიქრობ, დიდი წელი სწორედ ეკატერინეს დამსახურება ეს დიდი შთაბეჭდილებები და მნიშვნელოვანი არის, რომ მისი წიგნები იყოს ქართულად თარგმნილი და გვაქვს კიდეც და მნიშვნელოვანი არის, რომ მასზე, ასე ვთქვათ, ეს ინფორმაციები არსებობდეს. Ავსტრიის ელჩის წინასიტყვაობა, თომას მიულმანის წინასიტყვაობა უძღვის ამ წიგნს და მოკლედ ყველას გირჩევთ. Ძალიან კარგი თავშესაქცევია და კიდევ ერთხელ ხაზგასმა იმის, რომ საქართველო ნამდვილად იყო, არის და იქნება ევროპის ნაწილი და ევროპული კულტურის. Მშვენიერი. Მაგარი ქალი და მაგარი ქალები. Მე ძალიან მასშტაბებით ვარ მოსული, რა თქმა უნდა, მინდა რომ გაგიზიაროთ, განსაკუთრებით მიყვარს ხოლმე პოეტური კრებულების წარდგენა და განსაკუთრებით. Რა თქმა უნდა, დღესაც მე მაგ ტრადიციას არ დავარვა, იმიტომ რომ ყოველთვის მიმარჩნია, რომ პოეზია თავის თავზე ყველაზე კარგად ლაპარაკობს პოეზია თვითონ. Თუმცა, რა თქმა უნდა, ჩემ სუბიექტურ აღქმებსა და შტაბეჭდილებებსაც გაგიზიარებთ. Ეს არის ძალიან, მოდი ასე დავიწყებ, განსაკუთრებული და განსხვავებული წიგნი ბევრი ნიშნით და განსაკუთრებით ეს ეხება მის ფორმას. Მას ჰქვია
ახალი სიმღერები და ეკუთვნის გიორგი კეკელიძეს. Ეს ის შემთხვევა, როცა ავტორს იმდენად კარგად იცნობს ქართული საზოგადოება, რომ შეგვიძლია მის ბიოგრაფიაზე ამ შემთხვევაში ბევრი არ ვილაპარაკოთ და კონცენტრირდეთ მთლიანად იმაზე, რაც გიორგი კეკელიძემ აი ამ კრებულით მოგვცა და გაგვიზიარა, ასე ვთქვათ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ამბავი, რომ პოეზია არის ხოლმე ძალიან დაწუნული ხშირ შემთხვევაში შეკუმშული და როდესაც კითხულობ ის ერთგვარად მოგედება გულზე და რაღაცას გაფიქრებინებს თუნდაც საკუთარ თავზე, საკუთარ ცხოვრებაზე, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის ეს და ამ ლექსებშიც არის ძალიან მრავალფეროვანია კრებული. მოდი ასე დავიწყებ. გარდა იმისა, რომ ყველა ლექსში თქვია სიმღერა და ეს სიმღერა კონკრეტულ რაღაცებს ეძღვნება, მაგალითად სიყვარულს, სიმღერა, სიმღერა, ტყუილის სიმღერა, შიშის სიმღერა, თრობის სიმღერა და ასე შემდეგ, ან ბევრი ასეთი ერთგულების სიმღერა და ასე შემდეგ, არის ძალიან მრავალფეროვანი. თავის ფორმის, სათქმელის, შინაარსის თვალსაზრისით, თუმცა ეს მრავალფეროვნება ატარებს მაინც აი ამ რაღაცა საერთო როგორ თქვა, განწყობას, ან მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სხვადასხვა ფორმის იყოს ეს ყველაფერი და ძალიან ბევრი სხვადასხვანაირი განწყობა, ფორმა და თემა შექმნეს, მაინც არ კარგავ ამ შეგრძნებას, რომ ეს ამას აქვს რაღაცა ერთიანი სული, ასე ვთქვათ, მთელ კრებულს, რაც მას ძალიან განსაკუთრებულ ამბად აქცევს. აქ არის ლექსები, რომელზეც შეიძლება თქვა, რომ ადამიანი დაწერდა რომანს. ეს სულ ახალი ლექსები არის, თუ ძველი? ძველი. მე ყოველ შემთხვევაში არ მეცნო არც ერთი მანამდე წაკითხული არ. და ეს ლექსები, ამ ლექსებში არის რაღაცები, რასაც შეიძლება დაწერო რომანად, ან რასაც შეიძლება წაიკითხო დიდი ლექცია და ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რაც ზოგადად ამ ლექსების კითხვისას ამ ძალიან დამაფიქრა რა, რამდენად მნიშვნელოვანია ლიტერატურა, ხო, ადამიანების ცხოვრებაში. რატო არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ლიტერატურა საცნაურს ხდის ხოლმე რაღაცას, რაც მოვლენების მიღმა არის. იმიტომ რომ ლიტერატურაში ამბავი თვითონ შეიძლება არ იყოს იმდენად მნიშვნელოვანი, როგორც ის თუ რაც მოხდა, რატომ და როგორ მოხდა. და პოეზიას ამის აღსაწერად აქვს ხოლმე კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ინსტრუმენტები, მნიშვნელოვანი სახეები, სიმბოლოები და ასე შემდეგ. და ეს კრებული გაფიქრებს იმაზეც, თუ როგორ შეიძლება აღიქვამდეს პოეტი მის ცხოვრებაში მიმდინარე მოვლენას, ან მის ემოციას, როგორ გადმოქონდეს რაღაც ის, რაც შეიძლება პირად ცხოვრებაში მოხდა, ან შეხედე და შენზე შთაბეჭდება მოახდინა, როგორ შეიძლება იქცეს რაღაცა სტრუქტურად, რომელიც გეხმარება ზოგადად გაიგო რაღაც ფენომენები. აი მაგალითად პოეტური სახელო მიიღოს. ხო, მაგალითად აი აქ არის ერთი, რომელიც ძალიან მომხვდა, ეს არ ვიცი რატომ მომხვდა, მაგრამ ძალიან მომხვდა. როგორ კვდებიან თანამედროვე ადამიანები, ეს ბოლო წასვლის სიმღერა ვქვია და აქვს ესეთი ფორმა, რომელიც შეიძლება ძალიან ნაცნობია, ხო, ვისაც სოციალური ქსელი, ქსელთან ჰქონია კავშირი. Seen, active 17 minutes ago, active now, active 1 hour ago, active now, active 27 minutes ago. Da, ეს მოდის, ხაიგე და ბოლოში არის last seen 25 September. Და არის ეს, ხო, აი გირტყავს ეგრევე. არ ვიცი რატო გირტყავს, მაგრამ გირტყავს, ხო. აი ეს აბსოლუტურად მოულოდნელია თან მთელი სულ ქართულ ენაზე მიდის ყველაფერი, უცბად გახელ ბოლო წასვლის სიმღერა და მოგედება ეგრევე გულზე რა. ხო, და ძალიან ბევრჯერ ვფიქრია ამაზე, ხო, რომ სოციალურ სივრცეში არიან ადამიანები, რომლებიც რაღაც დროს გვეცლებიან, ხო? კი. და ძალიან მოქმედებს ეს, თუნდაც ძველი მიმოწერა იქნება თუ. კი, და არის ისევე კიდე ადამიანები, რომლებსაც საერთოდ არასოდეს არ შეხვედრი ხარ ცხოვრებაში, მარტო სოციალურ ქსელში, ქსელით იცნობ და უცბად ეს რომ მიდიან და ხვდები, რომ აბსოლუტურად უცნობ ადამიანთან გქონდა ესეთი ღრმა ბმა.
Eha arăuș ar găuri de ba islexi romasat me tăvui kit xave xadaro islexi cansa cu trebuat mumxta gulze am de cuscuia zahali simgera da zan xarut tăvui kit xav mixta bitra ratos mara marfla ai amaze marfla şeiluba didi este aici xav tân aris xav poziția sa kegeti magi ar cem tchovre bășiro ragat saze picropta mere tigin strogadașli ist tigin titco sa ișen napixa gib pas Și hop să am napixe. Aragat să ai, să dai într-o amis, kitruis dros, picrobdi, platonul sigvarul, rogor fenomen, da, picrobdi, rogor arastorat, quesmis, homem, platonul sigvarul, cu cașar, rebul, tema, eseti, ahkmașim, ego, eseti, forma, rotitkos, nici n-au să șen rom, gigvar, sta, vigat, sa s-o aru, cu arhar, da, sinam deși hop, platonul sigvarul, sigvarul, rogor, idealul, izgans, tis, ambau, sahcer, structura sahcer, s-o arseu, sahcer, sigvarul, romel, gatile bitu pro maglad gas vidre vinme concretuli sigvarule ar platonul sigvarul tavsi shinarsit nishnaus sigvarulis rogorts idealuri ideis shegrdznebas romelts ar miemarteba konkretu adamias kho gansakutrebs am me su mere amaze mevida es metafora khartu rato fikrob ara ara ar vitsi rato fikrobdi tan eget ratsebze ekha gavam Gavam Helro, este tradiția lui Picrop, cum ați zis, zaglebis ca să se întoarcă din laubit. Magdros, magistro, ați zugeb sau asenep, Magdros, este scancele lui Lacer, lui Picrop. Saș, eu dau bundi. Da, gada ușal de azi. Acum i-au ia cere bul bune, vreau să-i tichim zboloșul, i-au zis inglis gasul, da, gada ușal de azi, s-a ducat, mozevne, da, zahli simgera cu ea, da? Ne zahli simgera, e ca amastag, specialul, da, mu virciero, e stavi kitho. Hoda, mă gled, te lig za amazeu, picrov, da, i mă umiu da egeti metafora, da, sinam dureșit ko, anu, egeti, siquarul, nișna, kausimas, mzes, da, anu, mzeho, uelastu, stana, batana, te simtu, absolutul, sausia, sinatleta, platonul, siquarul, გომარეობა ნიშნავს არა იმას რომ ვიღაცაზე ცალმხრივად ხარ შეყვარებული კონკრეტულად არამედ სავსე ხარ სიყვარულით და ამას ყველას მიმართ ასხივებ ან აბსოლუტურად იდეალურ მდგომარეობაში განიცდი და მოკლედ დაუბრუნდი სახლში გადავშალე ეს კრებული და ამხოთა ეს ძაღლის სიმღერა და ძაღლის სიმღერა იწყება ესეთი იმით რა ქვია ცუგის რომელი წამძვარება აქვს წინ ორი რომელი იტყვის რომ კაცთა სული ზევით მიუტვის ხოლო პიუტვის ქვევით ჩადის ქვესკნელისკენ ეკლესიას დედან არის მოტანილი ეს და მეორე ეზრა პაუნდის როცა მე ფრთხილად განვიხილავ საკვირველ ჩვევებს ძაღლებისას იძულებული ვარ გადავწყვიტო რომ ადამიანი საუკეთესო ცხოველია ხოლო როცა მე ადამიანთა საკვირველ ჩვევებს განვიხილავ ვაღიარებ მეგობარო მე ვწბუნდები და ამის მერე იწყება ლექსი როცა ძაღლები ძილში კანკალებენ, მაშინ ეს იზრდებათ, რომ ადამიანები არიან და ეს არის მათი ღამის კოშმარი. რადგან ძაღლები ვერ ხვდებიან რა არის ღალატი, რა არის სიცრუე, რა არის ორგულობა, უმადურობა რა არის, რა არის სიყალბე, რა არის შური და ძაღლები შიშით კანკალებენ. Ეს არის მათი ღამის კოშმარი. ძაღლებმა იციან, რომ მათი სიყვარული ყოველთვის ცალმხრივია, რადგან სიყვარული, რომლითაც უყვართ, ადამიანს არ გამოუცდია და ვერც გამოცდის. რადგან როცა ადამიანს ცალმხრივად უყვარს, იტანჯება, ძაღლი კი არა. ძაღლებს სხვანაირად ტკივათ. როცა ტკივილს ყავარჯნად სიტყვები არ აქვს, ტკივილზე მეტია. Როცა მე და ჩემი ძაღლი ერთმანეთს თვალებში ვუყურებთ, მახსენდება, რომ რაღაც უცნაური უსამართლობით შეიძლება მასზე დითხანს ვიცოცხლო. წარმოვიდგენ, წევს და სადღაც შორს იყურება. თითქოს რცხვენია, რომ ვერ დგება და დრუნჩს ვერ მადებს, თითქოს თვალს მარიდებს და ბოდიშს მიხდის. ოდნავ გააქანებს კუცს, რომ სიხარული ითამაშოს, სულ ოდნავ და ხვდება, რომ არ გამოსდის. ეს არის და მერე მე ფიქრებში სიკვდილს აღარ ვაცლი, რადგან არის ფიქრები, რომლის გაძლებასაც ვერავინ გაიძულებს, თუნდაც შუაღამე იყოს. გავდივარ ვაღვიძებ და ვეხუტები. თითქოს ეს გაღვიძება დროს ყინავდეს და სიმართლე არ იყოს ჩემი წარმოდგენა, ჩემი სასტიკი წარმოდგენა, ჩემი უსასო წარმოდგენა. მე მახსოვს, როგორ ხოცავდნენ სოფელში ძაღლებს, დამშეულ ძაღლებს, იმის გამო, რომ საბუდარში კვერცხი შეჭამეს. გაწუწყდა და მოსაკლავია, ამბობდა ადამიანი. გამოჰქონდა თოფი და უმიზნებდა. ძაღლი უყურებდა პატრონს და პატრონი უმიზნებდა. ბებია ჩემი ყურებზე ხელს მაფარებდა, მაგრამ თითების ღრიჭოებში მაინც აღწევდა გაკვირვებული წკმუტუნი.
Da, Clauda zahs adamiani, hoelaze cucki arseba dedamitaze. Clauda, Clauda si cucki stuis. Mere marhauda da topscmen da binzulim zerit. Im schorebaši iz zahli da iskaci, auzileblat shekhtebian ertmanec. Da im samqaroši radgan qvelaperi ukuhma, ukuhma andazebic. Da im samqaroši patroni zahs vertsnobs. Radgan zahli ikneba tetri prtebit da zahs laparaki ecodineba da zahs patroni eqvareba zahs tavshi tkuit da zurgze prtebit. Sakutari mkvleli eqvareba radgan khom gitkhari ძაღლს რომ უყვარს ის სიყვარული ადამიანისთვის გაუგებარია და კიდევ კარგი რომ გაუგებარია ამიტომაც არის ძაღლი ამიტომაც არის ადამიანი ადამიანი და ძაღლი ძაღლი გეგენია მე ხო და აი ეს ძაღლებული ეს გიორგის საუკეთესო კრამ კრი კი ნამდვილად შეიძლება ოი დამავიწყდა არის ეს რა და გვიმღერო ამესთან ხო აქ აქვს კიდე ერთი რაღაც ყველა თითქმის ყველა ყველას არა მე მგონი მაგრამ თითქმის ძალიან ბევრ ლექს აქვს ესეთი QR კოდი რომელსაც თუ არ დაიზარებთ და ასკანერებთ, გადახვალთ შესაბამის სიმღერაზე და აი ამ სიმღერების ფონზე კიდე სხვანაირად იკითხება ეს ყველაფერი რაღაც გარკვეულ განწყობას გიქმნის. ანუ ძალიან კარგი არავის არ გაგვიკვირდება ხა გიორგი კეკელიძის განის რომ ძალიან ნაფიქრია, გარდა იმისა რომ ნაგრძნობია, ძალიან ნაფიქრია კონკრეტული ფორმის თვალსაზრისით და რაც კიდე უფრო გეხმარება ამ ემოციებში შესვლაში და ამ ყველაფრის შეგრძნებაში. კი მე ვთქვი რომ ეს არის რაღაც ძალიან მაგარი კრებული, ან შეუძლებელია რომ ძალიან ღრმად არ შეგეხოს. ხა მე მგონია რომ ის ლექსი მარტო მე არ შემეხო რომ წავიკითხე. ა ბევრი ესეთია რომელიც აი პირდაპირ გელაპარაკება, პირდაპირ რაღაცა შენ შიგნით რაღაცას ედება და შეუძლებელი არ გაფიქროს. ხო, ხა მე შემთხვევა მოვიყვანე მაგალითად, როცა ჯერ ფიქრობდი რაღაცას და მერე ლექსმა მიპასუხა, მაგრამ არის პირიქით ხო, როცა ჯერ კითხულობ რაღაცას და მერე დადიხარ და ეს ფიქრი აღარ მოგშორდება არასოდეს. მოკლედ, ვისაც პოეზია გიყვართ და მე ვთვლი რომ პოეზიის სიყვარულიც არ არის აქ მთავარი, ვისაც უბრალოდ გინდათ რომ რაღაცა ძაფრი შთაბეჭდილება მიიღოთ თუნდაც და არამხოლოდ პოეზია გიყვართ, ეს კრებული არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ამისთვის, რომ ძალიან ბევრ ამას განსხვავებულად შეხედო და შეხედო მოვლენებს არამხოლოდ იმას რა ხდება, არამედ როგორ ხდება და რატომ ხდება, იმიტომ რომ ეგ არის ხოლმე ბევრად უფრო მნიშვნელოვანი. თუმცა ეგეთ მაგალითს ვფიქრობდი მე ამ ყველაფერზე ფიქრისას, რომ ხوარი ეგეთი ის მე მიყვარს ხოლმე ინტერნეტში ხშირად წაწყდები ეს სინოფსისებს რა ცნობილი წიგნების და აი ცნობილი ციგნია ხო, ვიცი რომ ძალიან კარგია წაკითხული კაცო ბევრი გიფიქრია, უფრო სინოფსისის დონეზე რომ სისულელია რა, იმიტომ რომ სინოფსისი არის რა მოხდა მარტო, არა როგორ მოხდა. მაგალითად ანა კარენინა ქალმა უღალატა ქმარს და მე თავი მოიკლა. და ესეთ ან ხო არაფერს არ გეუბნება რა, იმიტომ რომ მთელი ამბავი არის ის რაც არა რა მოხდა, არამედ როგორ მოხდა და რატომ მოხდა და პოეზია არის ხოლმე ყველაზე კარგი ბიძგი მაგისკენ რომ საკუთარ თავში და საკუთარ ცხოვრებაში ერთი წამი მოვლენების ზედაპირს გაცდე და რაღაცებს ამ თვალით შეხედო რომ რატომ ხდება და როგორ ხდება და არა უბრალოდ რაღაც ხტომილებებს არ უყურო რა. მოკლედ მე გირჩევთ რომ გიორგი კეკელიძეს ეს ბწყინვალე კრებული მოიძიოთ ციგნის მაღაზიებში და რა ვიცი, დარწმუნებული ვარ რომ ბევრ სასარგებლო შთაბეჭდილებას და ფიქრს მიიღებთ შედეგად. ნამდვილად მეც ახლა აი გადავავლე თვალი არ მქონდა ნანახი, ნინისგან უკვე ვიცოდე შთაბეჭდილებები, ახლა განსაკუთრებით შენგანაც საერთოდ მართლა ძალიან ღრმა პოეტია გიორგი კეკელიძე და პრინციპში მისის ლექსები რაღაცნაირად არის ერთგვარად წმინდა როგორც ფენომენის სიკვდილის კვლევის რაღაცნაირი გამოძახილებით და მიუხედავად იმისა რომ ძალიან დიდი სიმძიმე ახლავს მის პოეზიას ან მის გამოცდილებას სიკვდილთა შეხების და პრინციპში ეს ლიტერატურულად მისთვის ერთ-ერთი მთავარი დაკვირვების ასე ვთქვათ საგანია ხომ და რაღაცნაირად აბსოლუტურად დედეთ შორეული ასოციაციით, მაგრამ ფოლკნერისეული თანმიმდევრულობით იკვლევს წინაპართა ასე ვთქვათ ტრაგედიას, რაღაცა ციკლურობას ხომ, სადაც რაღაც ერთგვარად არსებობს სიკვდილის გამოცდილება, როგორც
Ragața mahasia tebeli, gvaris, temis, adgilis, hom, romulitați gamșoadulia, garemo, da, amașter de bagam bedauba, da, sau țari sizuste. Mihovul tuiz de albat cu la Choengans, Gheorghi Kekelidze, ce mucpe de bași, cardamisi, utuod unicalul rubisa, dar nici erebisa, mihovul tuiz maugneps misi sizuste. S-a dat definiția, metapora, epiteti, gansaz grebari, sore diseti rogorit sundai, o să nu are ritepa. Absolut urat arari araperi zedmeti, zalini se trebuie alurat romutcoat. Da, este lexebit. Da, umori, chide, romutcoat. Umori, chide, romutcoat. Am tele, chide, și uțuat, ce mogi pens, ragața, srat, amas titkos, chide, rat, stau simsu buchesat, asat ans. Chide, chide, este ironia, este tuit ironia, ce ragața, e distanții, zgans, da, im gamustile bastan saidanat smovida Gheorghi Kekelidze kho ra gamustilebats mashi arsebobs do plus am gamustilebis tareba mudmivat kho zan zalyan zainteresuo zalyan mravalperovania da zalyan gabedulia rom is zan ghiat saubrops am qualaperze da printsipshi poezia poezia kho zan iseti utsnauri rama kho Titkos da qualaperi itkmis da tan ar itkmis da noi Gheorghi zan martat saotsari ustatobit dadis ayam shualetchi namdvilat ასე რომ თქვენ მიკროფონი თქვენ ბძანეთ ძალიან გიხდება მე მგონია რომ სულ ასე უნდა იმდეს კი ბატონო რამის დამატება ხوار გნებავდათ არა მაშინ მეც პრინციპში გავაგზელებ ცოტათი გიორგი კეკელიძისეული და ტორესასეული ასე ვთქვათ patosit saubars imito ro nebismieri sakhis literatura da didi literatura da saintereso literatura es aris albat sakutar tavtan dialogi chemi smier motanili tsignis kontekstshi es aris dialogi gmerttan saubari gmerttan ხომ და ავხსნი ახლა ბუნებრივია რაზგულის ხო პრო რომელიმე კოუჩს არ დავემსგავსო რაღაცა ისეთი ზოგადი აბსტრაქტული ცნებებით რომ ასე ვთქვათ აგვავსებენ ხო აავსებენ ხოლმე სივრცეს ამოავსებენ ხოლმე სივრცეს სოჩორის ერთი დათქმა ზუსტად ფიქრობდი შენ როდესაც პლატონურ სიყვარულზე საუბრობდი ანუ უპირობო კოუჩზე არა ვიცი შეფხვაში პირიქით თუმცა მეც გამიჩნდა შტაბეშტილება რომ ალბათ სწორედაც შემდეგ როდესაც ლექსი წაიკითხე რომ რაღაც უპირობობაზეა ხო საუბარი უპირობო სიყვარულზეც მათ შორის და აი ეს დიალოგიც აი ამ წიგში აღწერილი და ეს საუბარიც პრინციპში რაღაც გულისხმობს ამ უპირობო მიმღებლობას ღმერთისგან ადამიანის ტრაგედიის და ადამიანის დაცემის ხშირ შემთხვევაში ხო თუმცა ალბათ ეხლა ყველაზე ავტორიტეტული წიგნი ფილოსოფიური წიგნი რომელიც სიყვარულზე მოგვითხრობს და გვიხსნის რამდენადაც შესაძლებელია რა არის სიყვარული ეს არის ისევ და ისევ პლატონის ნადიმი საიდანაც გაჩნდა საკმაოდ შენ სწორად აღნიშნე საკმაოდ ისე ტრივიალურად მიეწება ეს ტერმინი პლატონური სიყვარული რომელიც გამოიხატება თითქოს და ანუ არაფიზიოლოგიურ სიყვარულად იხსნება ასე მთლად არ არის რასაკვირველი უბრალოდ პლატონის ნადიმიდან გამომდინარე რა კი ახალგაზრდა ალკიბიადესი სიყვარულს უხსნის ანუ დითირამბებს უმღერის და Socrates, რომელიც მასზე ბევრად უფროსია, ხანდაზმულიც არის და საერთოდ არ გამოიყურება ისე რომ მას უწოდო რომ როგორი მშვენიერია სოკრატე გარეგნულ და რომელსაც საყვედურობენ რატომ არ დაწვა ჩემს რატო ხო და თვითონ სოკრატესაც უკვირს რომ როგორ შეიძლება მე გიყვარდე აი ასეთი ვარ ხო მიჭყლეტილი ცხვირით მელოტი თავი ეს რა უცნაური გარეგნობის კაცი და ასე შემდეგ პირიქით ალკიბიადესი ამას უ სწორედაც ის რაც შენში მშვენიერია მე ეს ყვარს და ამაზე მშვენიერი არაფერი არ არის და ეს მშვენიერება ამ ფორმის მიღმა ამ ასე ვთქვათ გარეგნულ ფორმის მიღმური რასაკვირველია ანუ ეს არის ის რომ მე ამას არ ვხედავ არამედ რაღაც მიღმიერს ვხედავ და ეს ნუ ცხადია ძალიან საინტერესოა და პრინციპში აი ეს დიდი იდეა რომ სიყვარული არის ის რაც არ გვაქვს და ვივსებით ანუ შევსება სიყვარული ხო? ნუ ალკიბიადესის იდეა ეს არის. უბრალოდ გამოთქმული მის მიერ რომ რა არ მაქვს ეს რაც აქვს. სოკრატეს და ამიტომ მე მიყვარს სოკრატე
vinaidan me maklia Socrate. Chemshi, ho, nu ert-erti ideea, ehla, da, esu tsnobili ideea Nadimis rom nebismer chemtrebashi sepsis mier es mrgvali adamiani gagledjili orat, mudmiot ezeps meore nakhevars, es ari ideea. Ai es meore nakhevris konceptsia sakutar თავში მოძებნის ჰარმონიის რასაკვირველია ამ სრულიად გენიალურ წიგნში სრულიად დიდი ავტორის და დიდი მოძღვრის და ძალიან შეიძლება შემთხვევაში მკაცრი და დამაფრთხობელი და შეუბრალებელი წმინდანის ტექსტია აღწერილი ის შეუბრალებელია პირველ რიგში საკუთარი თავის მიმართ, ამიტომაც არის ძალიან მტკიცე, მკაფიო და ხშირ შემთხვევაში რისხვით აღსავსეც ხვების მიმართ, ეს არის ნეტარი აგუსტინი, აი ეს წიგნი, მისი ცნობილი აღსარებანი, მეოთხე საუკუნის ტექსტი, რომელმაც მოახდინა ისეთი დიდი გავლენა, რომ შემდეგ საუკუნები და საუკუნები წერდნენ ნეტარი აგუსტინეს სწორედაც ინსპირაციით აღსარებებს. რამდენი აღსარება დაიწერა და იმდენმა გადაწყვიტა, რომ საკუთარ თავზე მოეყოლა და გაშიშულებული იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, გულისო სულიერ სიშიშვლეს, თუმცა ამ სულიერ სიშიშვლეში იგულისხმება ყველანაირი ხასიათის და ფორმის, ასე ვთქვათ, გულწრფელობა, რომელიც ამ შემთხვევაში შოქშიც კი აგდებდა მკითხველებს და ამ მხრივ სრულიად უნიკალურია ნეტარი აგუსტინე, იმიტომ რომ მართლაც მესამე, მეოთხე საუკუნის დიდი საეკლესიო მოძღვარი, მამა ეკლესიის ერთ-ერთი, როგორც მას მოიხსენიებენ ხოლმე, აბსოლუტურად თავის ასე ვთქვათ, დაუნანებლად ყვება და აანალიზებს, უფრო სწორად კი უყვება სუბიექტს, აი იმ ტრანსცენდენტურ სუბიექტს, რომელიც არის ღმერთი, ღმერთს მიმართავს. მთელი ეს წიგნი, რამდენიმე წიგნად შეკრული ეს ვებერტელა წიგნი, არის დიალოგი, მიმართვა ღმერთთან, სხვას არავის არ ელაპარაკება ადამიანი, ელაპარაკება ღმერთს, შესაბამისად ელაპარაკება საკუთარ თავს. ეს არის საკუთარ თავთან დიალოგი, რამდენადაც შესაძლებელია და ნეტარი აგუსტინეს შემთხვევაში ეს არის სრულიად შესაძლებელი, მისი მიზანი ეს არის, მისი ამოცანაც ეს არის, რომ გაეხსნას საკუთარ თავს. აი, მოდიგათ რომ საუბრობთ, ეს სიტყვაც პოპულარული გახდა და არა მხოლოდ კოუჩებში. მე გულის ის ერთად ახმარობენ ამ სიტყვას, თვით რეფლექსია, როდესაც შენ აანალიზებ და იკვლევ საკუთარ თავს და შეგიძლია თუ არა რაღაცა ძირამდე ჩასვლა, ეს ცხადია ნეტარი აგუსტინია. თვითონ აი ეს ტექსტი არის თარგმნილი ბაჩანა ბრეგვაძის მიერ, ასევე უნიკალური მოვლენის ქართული კულტურისათვის და ლიტერატურისათვის, კომენტარებისთან ერთვის, შესავალი სიტყვასთან ერთვის. ორი სიტყვით, ბიოგრაფია ნეტარი აგუსტინესი ასეთია, რომ ის არის დღევანდელი ალჟირის ტერიტორიაზე დაიბადა, მიდიაში, ანუ აფრიკაში, აფრიკელია ეს ადამიანი. Ოღონდ რომის იმპერიის კონტექსტის აფრიკა იგულისხმება. ხო, რომის იმპერია, იმიტომ რომ მამამისი იყო პატრიციუსი, ხო, რომელიც შემდგომ მიდის, ასე ვთქვათ, გვიან მიდის ქრისტიანობასთან და თავისი შვილის გავლენით მათ შორის, იმიტომ რომ ის არის, ასე ვთქვათ, კანონიკური მართლმადიდებლური ტერმინოლოგიით, რომ ვუწოდოთ მას, ის კერპაპალისტებელი გახლდათ და მამა და თავადაც ნეტარი აგუსტინე დედა, ეს ძალიან საინტერესო მოვლენა, ასევე წმინდა მონიკა დღეს ცნობილი, რომელიც ძალიან დარდობს და ნეტარი აგუსტინი ამის შესახებ წერს კიდეც, რომ წმინდა მონიკასთვის მნიშვნელოვანია, ჯერ წმინდა არისო მონიკა, მერე გახდა წმინდა, ჯერ იყო დედა მონიკა, უბრალოდ დედამისი, დედამისი ძალიან ღელავდა, რომ ნეტარი აგუსტინე მუდმივად, სანამ ის ნეტარი გახდებოდა, მისი შვილი ძალიან ბევრს და ბევრნაირად ეძებდა ღმერთს და როგორ მივიდოდა ის ქრისტიანობასთან, ეს იყო დიდი ჭმუნვისა და ნერვიულობის, ღელვის და ბრაზის საგანი, იმიტომ რომ აგუსტინე, ნეტარი აგუსტინე და ამას გვიყვება, ექსპერიმენტირებს რელიგიებთან, ასე უხეშად რომ თქვა, ის რაღაც დროს უერთდება მანიქეველთა მოძრაობასაც, რომელიც არის უაღრესად საინტერესო მოძრაობა რელიგიური, რომელიც ერესია შემდეგ გამოცხადებული ოფიციალური ეკლესიის მიერ, ცნობილი მანუ გადაგებელი, რომელიც რაღაცა ძალიან უცნაურ მისტიკურ ჰიბრიდს წარმოადგენს ქრისტიანობისა და
zoroastrismis. Da, tkvat mazdianelobis, kho, anu ragatsa tsotati universaluri koncepcia religiur, filosofiuri, romelit tavistavats khadie kanonikuri da dogmaturi kristianobistvis ikneboda sruliad shemashinebeli da shemzaravi, magram ais manikevelobis idea, mudzravi sulis, romlebits mudivat ragatsa zogad dit koncepcias ezeben, romelit tsarmoadges svadasva religiuri kulturis da gamotstilebis ertobliobas da sadats mistikis aspekti zan mishelovania da miuhedevat ers ro manikeveloba eresat gamotsqadda da tviton Sparselemba shemdeg manut sikutili dasajes khom es ari meore mesame saukune tu orive mkharistvis eresi iqo mazdianebistvisats da kristianebis metafizikuria zaan misi kontseptsia manikeveloba rogorts idea rogorts filosofiuri idea ager sadamdi ar gagzelebula da ager sadgats sheileba manikeveloba amovikitqot arts meti arts naklebi rustaveltanats ki ragats formit volfrapume shembaghtan partsipalshi ager tolstoizets ki ambobden Smetiat, naklebi rom mistvisats manikevelobis ideea iqo mnishvelobari da saintereso es misi mudmivi survili rom qvelaperi daetmo materialuri da eara pirdaperi mnishvelobit eara emozrava svadasva adgilas ise rom aravin ar qopiliqo is misi konteksti grafilev tolstoi aramed vigats vins ezeps da ezeps sheshmaritebas es printsipshi iseti zalen zogadat ro tkva da albat zalen banalurat ekhla tsodneebisatvis albat zalen diletanturat saubrob am temaze do teologia ara var tsadia magram Netari Augustine 9 წელიწადია, 9 წელიწადი იყო მანიქეველი და ამ ragazis mignebis da shemdeg am mignebulis mignebultan dapirispirebats misi თავგადასავლის მისი სულიერი და ინტელექტუალური თავგადასავლის ნაწილია. Ანუ ის მუდმივად რაღაცას აღწევს და შემდეგ ამის დეკონსტრუირება ცდილობს. Რა ძალიან მნიშვნელოვანი რამაა. Ანუ შეუძლებელია რომ I a priori შეუძლებელია და ნეტარი ავგუსტინი ამ წიგნშიც ამბობს რომ რა არის ჭეშმარიტება, როგორ მივდივარ ჭეშმარიტებასთან. ეს მთელი ასე თქვა ეს ადამიანის ასე თქვა კონცეფციის დრამა, ხო, მაგრამ შეუძლებელია ჭეშმარიტებასთან სულა ბრძოლის და საკუთარი მეტამორფოზირებისა და ტრანსფორმაციების გარეშე, ხო? Ანუ, როდესაც ადამიანი მუდმივად იცვლის ამ პროცესში შეხედულებებს, პრინციპებს, ხასიათს და უყურებს სრულიად სხვადასხვაგვარად. Ამ ყველაფერს. Სოჯოი ძალიან საინტერესო ეპიზოდები, ნუ ხა, რომელი ერთი ეს არ ცხადი ეს არის თეოლოგიური ტექსტი. Ის ბევრს საუბრობს მორალზე, ის ბევრს საუბრობს ცოდვაზე, დანაშაულზე. Ძალიან საინტერესოდ და ალბათ თანამედროვე ლიტერატურისთვის ეს ტექსტი მიუხედავად რომ მე-4 საუკუნეშია დაწერილი, ძალიან თანამედროვეა, იმიტომ რომ საერთოდ თანამედროვე ლიტერატურა უაღრესად ავტოფიქსირებული ლიტერატურაა. ხო, რომელიმე კნაუსგორიც რომ გავიხსენოთ მისი 7 წიგნეულით ჩემი ბრძოლა მთლიანად აღსარებებია. ხო, უბრალოდ ის ღმერთს არ მიმართავს, კითხვას და საკუთარ თავს მიმართავს, რომელიც შეგვიძლია ვიაზოთ ერთგვარ რაღაცა დემიურგად, რაღაც სამყაროს ეულსულად. Მაგრამ ნეტარი ავგუსტინე ამ ხრივ საოცრად აქტუალურ, მაგალითად როგორ აანალიზებს ის ცოდვის სიტკბოებას. Ამ ხრივის უნიკალურია. როგორ სიამოვნებს მას სრულიად ახალგაზრდა და აქამდე ასეთი დაკვირვება, ასეთი ფსიქოანალიზი საკუთარი განცდების ჩვენ არ გვახსენდება, ხომ? მაგალითად როგორ მოწონს მას ქურდობა. ვაშლის. Და არა იმიტომ რომ ვაშლი უნდა, და არა იმიტომ რომ ვაშლი ჭირდება, არამედ იმიტომ რომ მას ატკბობს ქურდობა, მას ატკბობს დანაშაული და ის პატარაა და მან არ იცის რატომ მოეწონა. Რა სიამოვნებაა ეს წოდვიანი, რომელიც მას ასე ასაზრდოვებს, ხომ? შემდეგ აი როდის უკვე ბურბონების პარიზში ცნობილი ნათქვამი, ხო, ერთ-ერთი ასე ვთქვათ ფავორიტისა მეფის, ხო, მე მგულისხმობ ლუი მე-14-ს რომ ის როდესაც გასინჯავს და იტყვის რომ რა სამწუხაროა რომ ეს სიამოვნება ცოდვით არ არის ახსავსე. ბევრად უფრო მეტ სიამოვნებას. რა საკვირველია ამგვარი ტიპის თვითანალიზი ეს უაღრესად
S-a interesat rot intuasa este rom adamianii strulia de ambivalenturi. Dar are erdgvarovani. Roma este conflict, de asta știți, mani care veluri a este. Acolo mutvili conflict, iată că demonursa da taibriv șoris adamian și romeli zăgăr Dostoevski care am idiam demidis. Acolo ma nu adamianii zări veli brzolis demonsa eșmac sadag mer șoris. Rom am știut că este concepția mutmivata iam dualism se ia gebule. De când rugoșe Barga Guaxende, se ghive Jean-Jacques Rousseau, sa ghisa prancheti Vaxare, ki ghiva sule. Jean-Jacques Rousseau, axare ba, a sever, omeți inspirire bulia amit, s-a dat zgaxotic, erti episodul ăsta morcea, s-a dat zi sa ambopsrom ce mi zidza, rumeliț me mjida, tskeplit, muludnela zidza, mahmuacina rum mesm siamovneps. Da șeșinta. Anu, როდესაც galahva, hom, aghmuchta rom, ragatsa tipis mazohizmis, ingvari utsnauri, shtabeshtelebas axtens da gansteps uchens, Jean-Jacques Rousseau rom shokshi chavarda isats khali khali, asati ram mas arenakha. Ratom msiamomneps tqivili, ai es zan saintereso aseve da nu uam zan saintereso episodia rodis chadis, rogor chadis Ambrosios Mediolaneltan, Milanshi. Sadat, tamit vasruleb, kitkhvelebistvis mishelobani, sadat pirvelat aghmoachens rom tsignis kitkva sheizleba mdumared. Pro Ambrosios Mediolaneli tsignis kitkvitebi dambobs. Dinjat da mdumared sheizlo kitkhot, rom manamde rogor chans tsignebs kitkhulobden khmamagla. Deklarirebden da pirvelat nakha da ert-erti nishani Ambrosios Mediolanelis. Milanis ert tavari mtsmindania. Misi unikalurobis netari Augustinisatvis iqo isis rom memnakhi adamiani romasats sheizlo chaghrmaveba tekstan, tekstan qopnis dros da ar laparaki mdumared kitkva. So netari Augustinis axsarebani girchevt rom, ravitsi, ramdenetat ager gveumnebian tsaketkhuli da shin ars ver gamoga Thank you.